წლიანი ეთერში დაბრუნდა და პირდაპირ ჩართვა კუკის სასაფლაოდან, ასეთი პრეცედენტიც გვაქვს ხრიანში, როგორც საინტერესო ამბით ელენე კავსაძე შემოგვიერთდება. არის ვერსია, რომ ნაპოვნია ნიკო ფიროსმანის საფლავი, ასეთი ვერსია არსებობს. ელენე არ ყვევდა რამდენად რეალისტური შეიძლება ეს ვერსია იყოს. საღამოშიდობის ნინო, მივესალმები მაყურებელს. ეს არის ადგილი კუკიას სასაფლაოზე, ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს ადგილი დღეს საკმაოდ დიდ ყურადღების ქვეშ მოექცა. მე ოპერატორს თხოვ გაჩვენოთ ის საფლავის ქვა, პირდაპირ ეთერში ნახავთ თქვენ ახლა საფლავის ქვას, რომელიც დღეს რამოდენიმე ექსპერტმა, ისტორიკოსებმა და კულტურის მინისტრმა მოინახულეს. ეს ადამიანები წვიმიანი დღის მიუხედავად აქ რამოდენიმე საათი იმყოფებოდნენ. წარწერა, რომელიც საფლავის ქვას გვერდითა მხრიდან აქვს უფალო შეიწყალენ ნიკალა, ისტორიკოსების თქმით ეს არის ერთ-ერთი ვარაუდი, რომ აი საფლავი ეკუთვნის სწორედ ნიკო ფიროსმანს. არსებობს ვერსია, რომ 1919 წლის 4 მაისს ნიკო ფიროსმანი დაკრძალული იქნა კუკიას სასაფლაოზე. დღეს კომენტარი გააკეთა კულტურის მინისტრმაც. გურამ მოდიშარიას თქმით, ახალიდან შეიქმნება სპეციალური კომისია, რომელიც პირველ რიგში შეისწავლის საფლავს, შემდეგ კი უკვე უკაცრავად ქვას, შემდეგ კი უკვე საფლავს და დადგინდება ეკუთვნის თუ არა ეს საფლავი ნიკო ფიროსმანს. სპეციალისტები ჩვენ ყავს სპეციალისტები, ვისაც იტყვიან და როგორც იტყვიან, საჭირო იქნება ტექნიკური საშუალებები, თქვა და სკანირება და სხვა. ჩვენ ამაში შეუწყობთ ხელს და თუ გახდა საჭირო საფორ გარეთიდან უფრო ზუსტი აპარატურის ჩამოტანა თავის სპეციალისტების ჩამოყვანით და მოპატიჟებით, ჩვენ ამისთვისაც მზადა ვართ, იმიტომ რომ შესაძლებელია გამოსაკვლევია თვითონ ქვა, ჩასატარებელია არქეოლოგია და თუ საქმე მივიდა დნმ-ამდე, იმისთვისაც ჩვენ მზადა ვართ. კიცებითი ფორმით ლაპარაკი იმაზე, რომ კუკი სასაფლაოზე აღმოჩენილია ნამდვილად ნიკო ფიროსმანის საფლავი, რასაკვირველი არ შეიძლება. თუმცა მე პირადად თითქმის 100%-ით ვარ დარწმუნებული, რომ სწორედ ეს არის ჩვენი დიდი მხატვრის საფლავი. მაგრამ ამას ყველაფერს ჭირდება კვლევა. ეს ადგილი საზოგადოების ყურადღების ცენტრში მას შემდეგ მოექცა, რაც საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტმა მაია რამიშვილმა დახმარებით მიმართა, დახმარების თხოვნის მიმართა საკუთარ მეგობრებს, ისტორიკოსებს და კულტურის სამინისტროს. დაახლოებით ერთი კვირის წინ მაია რამიშვილი საკუთარი მშობლების საფლავზე იმყოფებოდა, როდესაც შეამჩნია ქვა, საკმაოდ ძველი ქვა საფლავის. მე ოპერატორს ხო კიდევ ერთხელ გაჩვენოთ კადრში ქვა, რომელზე ზემოდან არის გამოსახული მამაკაცის ფიგურა, ხოლო წარწერა უფალო შეიწყალე ნიკალა არის ერთ-ერთი ვარაუდი, რომ ეს საფლავი შეიძლება ეკუთვნოდეს ნიკო ფიროსმანს, რადგან თუ ნიკო ფიროსმანი ამ ადგილას არის დაკრძალული, სწორედ ამ სახელით იქნებოდა ქვაზე მოხსენიებული. თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში ნახოთ მაია რამიშვილის კომენტარი. ყველა სასაფლაო, რომელსაც მე ვათვალიერებ ხოლმე, არის 1912 წლით დათარიღებული, 1939-1945 წელი და ასე შემდეგ. და დამაინტერესა ძალიან ამ საფლავებმა, იმიტომ რომ ეს არის ძველი ქვა, როგორც უყურებთ, სიძველის გამო, შემდეგ აი თავისი ორნამენტების გამო, და აი აქ მთლიანად არა, აი ნაწილობრივ ჰქონდა ხავსი. ყოველ შემთხვევაში არ იკითხებოდა რა ეწერა საფლავს. და ძალიან დამაინტერესა, იმიტომ რომ მივხვდი, რომ რაღაც ჩანაწერი არსებობს. ხავსი, როდესაც ჩამოვიღე, ნახე რომ აწერია შეიწყალე უფალო ნიკალა. მე შეგახსენებთ, რომ ნიკო ფიროსმანის საფლავთან დაკავშირებით არსებობდა ორი ვერსია. ერთი ვერსია ეკუთვნის ჟურნალისტ ნელი კობიაშვილს, რომელიც გამოთქვამს ვარაუდს, რომ ფიროსმანის საფლავი არის პეტრე პავლეს მონასტერში დათარიღებული 1918 წლით, ხოლო მეორე ვერსია ეკუთვნის ისტორიკოს მანანა ხომერიკს, რომელიც ეყრდნობა წმინდა მიხაელის სამწყობოსა და კუკიას სასაფლაოს ჩანაწერებს. ამ ჩანაწერების მიხედვით ნიკო ფიროსმანის საფლავი არის სწორედ კუკიას სასაფლაოზე დათარიღებული 1919 წლის 4 მაისით. დიდი მადლობა ელენე კავსაძე, ცხრიანი ბუნებრივია მიადევნებს თვალს ამ პროცესს.